გამარჯობა მეგობრებო. Ინდა კიდევ ერთი საინტერესო ვიდეო შემოგთავაზოთ ქართულ იარაღთან დაკავშირებით, უფრო თავდაცვის საშუალება ფართან, ხევსურულ ფართან კონკრეტულად. Აი, იმიტომ რომ ძალიან ბევრს აქვს დანახი, ბავშვობაში სულ გული მეუბნებს, სულ იმის ვიყავ, რომ ნეტა როგორია, რანაირია, ხელში არასოდეს არ ამჭერია და აი ბატონ დავითთან მივყოფებით მუზეუმში, ქართული იარაღის მუზეუმია, ბატონ დავით, როგორც იცით, ძალიან საინტერესო, ძალიან მამული სრულ საქმეს აკეთებს, ფარიც ამასთან არ დაგერეთ, ხმალიც და ბატონო დავით, იქნებ ამ ფართან დაკავშირებით, მოგვიყვეთ როგორ და რანაირად ხმარობდნენ და ასე შემდეგ. მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, კოლეგებო, ტურიზმის თანამშრომლებო და საერთოდ ქართული იარაღის მოყვარულებო. Ძალიან მოხვარული ვარ თქვენ გამოთქვით სურვილი აი ამ კონკრეტულ ფარზე დაგვისვით კითხვები და ისურვეთ რომ გაგვეკეთებინა გადაცემა. Თუმცა უცნაურია, იარაღი უფრო არ არის თავდაცვითი საშუალება არის, მაგრამ გამოირჩევა და ქართველები მეოცე საუკუნის დასაწყისამდე როგორც ესეთი ხმარობდნენ ესეთ ფარებს. Ანუ გორი ჯორდანია დროს სომხეთთან ომი ქონდა, მაშინ რომ ჩამოვიდნენ ესეთი ფარების სურათი მაქვს. დიახ, არის ფოტოებზე რომ მეოცე საუკუნის დასაწყისში ესეთი ფარებით კიდე სარგებლობდნენ. თუმცა რა თქმა უნდა ამას დანიშნულება უკვე თავისი დრო მოჭმული ქონდა. ანუ არსებობს ორ გირგოლიანი და სამ გირგოლიანი ფარები. ანუ ეს არის რგოლი და არის, ეს არის კონკრეტულად ეს ფარი, ეს არის ასლი. გიორგი კახელიშვილის გაკეთებული, კახელოს ძალიან კარგ ასლებს აკეთებს ხოლმე და არის ტყავზე აყვანილი აი ნაჭედი, ხელით ნაკეთი ფარი და ძალიან საინტერესო ასლია და მე ანუ ბძოლაშიცო წახვიდი ამ ფარი ჩვეულებრივ და მე მოხარული ვარ რომ ბევრი ქართველი ენთუზიასტი ცდილობს ძველი ტრადიციული მეთოდებით აღადგინოს ძველი იარაღები და იმ ტექნოლოგიებით გააკეთოს იარაღი. რა შეეხება ამ ფარს, ჩვენ ფარს ხმარობდით თავდაცვის საშუალებად და ერთ-ერთი ანუ როგორც აღნიშნა, იყო აგრეთვე ინგუშებიც, მაგრამ იქ ჩანახატზე 19 საუკუნის ჩანახატზე. ანუ ინგუშებს ჰქონდათ. სხვანაირი ტიპის ფარი ხატია, თუმცა იმათაც ჰქონდათ და სავარაუდოდ ჩეჩნებსაც ასეთი ტიპის ფარი ჰქონდათ, იმიტომ რომ მათ მუზეუმებში არის შენახული. ანუ კავკასიურია, მოდი ესე ვთქვათ, ხევსური. კავკასიური არის, მაგრამ იქ არის პატარა განსხვავებები. ჯვარი არ ექნება და ვეჭვი. ხო, თუმცა ესეც სამაგრებისთვის არის ეს ჯვარი. ანუ არსებობს ასევე თქმულება, რომ აი ეს ფარი როდესაც შეიქმნებოდა, დებდნენ ბუხრის თავზე და იჭვარტლებოდა შავად, ან შავად ღებავდნენ და ქართველებს ასევე ეძახოდნენ შავფაროსნებს. და ამიტომ ჩვენ ჯგუფიც ყავს შავფაროსნების. ანუ ეს ისეთი იარაღია, რომელიც ასევე ევროპაში და ინდოეთში ან მსგავსი ხმარების სტილი იყო გავრცელებული, ანუ პატარა ფარით. და ანუ ეს ფარის გამოჩენა სავარაუდოდ იარაღის სიმჩატემ და ბრძოლის ტექნიკის სისწრაფემ გამოიწვია ასეთი ფარის პრიორიტეტად. შეიძლება ვთქვათ, ვიწროებში როიმობდნენ დიდი ფარით მაინც ვერ დაიმართებიათ. კლდეებში და ასე შეწონას ჟით ფარს წონა აქვს თრევაში ვერათრევ. ჰაერის ანუ ჟანგბადის ნაკლებობა ამ ფაში ალბათ და ყველაფერს, ყოველ იარაღს აქვს თავისი დანიშნულება და ადგილი. და თუ ინტერესი იქნება, მე მაქვს სურვილი ახალგაზრდა ენთუზიასტმა აჩვენოს, როგორ ხმარობდნენ ამ ფარს. მე როგორც ხრიდელზე დადიოდა ვაჟკაცი, აბა აჩვენე რა გასწავლეს. თავდაცვის სამინისტროში დადიოდა რა, როგორც კი, თავდაცვის სამინისტროში ხრიდოლის კურსზე დადიოდა 2 წელი იარა და რაღაცები ისწავლა. წარმოგვიდგინია რა, როგორ აჩვენებდნენ ჩამოხულ მდგომარეობაში და მიდიოდა კეთნაობა და სწავლა. დიახ, აი ანუ ფარი და ხმალი ტანდემში მუშაობდა ერთად ანუ და ისეთ შემთხვევაში. დიახ, მადლობა, ძალიან საინტერესო იყო. ისეთ შემთხვევაში იყო რომ ცალცალკე, მაგრამ ძირითადად აი ბატონო დავით თქვენ რო აჩვენოთ უფრო ერთად როგორ არის, აი სტრაფი მოძრაობები მიდის და სხვათა შორის არის ვიდეოები შემონახული
და არის ჯაჭვებით ფოტოებზე. არა, სამწუხაროდ დაკარგული იყო რამის, მაგრამ აი მიჩემა აღმოაჩინეს და ისე. დიახ, დიახ, ანუ ბევრი კოლევარი ყავდა, რომელმაც შეისწავლა ეს მეთოდი და ამ მეთოდს ჩვენ ცალკე დაუთმოთ. ჯერ კიდე ცოცხლებს მოუსწრეს იმათ, ვინც ეს იცოდა ალბათ. ახაზარნაძე იყო მაგალითად წონებული და სხვები, ვინც ბევრმა ამან შეისწავლა ესეთი რაღაცები და ანუ სწრაფი მოძრაობებია, მარჯვენა, მარცხენა და ესეთი მოძრაობები არის და ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ახალგაზრდები თა ბავშვობიდანვე ეშჩვეულდნენ ამ ფარის და ხმლის გამოყენებას და თუ ძალიან დიდი ჭრილობა იქნებოდა ვარჯიშის დროს, კეთილშობის დროს, ანუ დაშარვა თუ მოხდებოდა დიდი, ანუ ძალიან დიდი გადასახადი უნდა გადაეხადა, ვინც დაჭრიდა თავის სპარინგ პარტნიორ. Ну, бавшев зачевден бзола, да, сисистошешин. Рад თქმა უნდა ბავშვობიდანვე აჩვევდნენ. აი ესეთი საინტერესო ისტორიული ფარი გვაქვს, აი აქ არის წარმოდგენილი სამ გირგოლიანი და აი ეს არის ორ გირგოლიანი ფარი. აი ესეთი царსული ქონდა, რომელიც მეოცე საუკუნის დასაწყისამდე ქართველებმა და განსაკუთრებით ხევსურებმა შემოინახეს, რაზეც მათ ძალიან დიდი მადლობა. ისინი ბევრი რამე შემოინახა. ისინი რომ არა, ესეთი ისტორია, ესეთი საამაყო ჩვენ არ გვექნებოდა, იმიტომ რომ ბევრი იმპერიას ჰქონდა ჩვენი ისტორიის წაშლის სურვილი. ბატონო დავით, ერთ რაღაცას დავამატებ. თვითონ ფარის კონსტრუქციას რაც შეეხება. ტყავზეა პანელი? ტყავზეა გაკეთებული და არის მრავალ სეგმენტიანი, ანუ აი 1 2, მერე ამის ქვეშ არის, ამის ქვეშ არის ეს. სხვადასხვა ფილებია. დარტყმის დროს მოგეხსენებათ, რაც უფრო მრავალ სეგმენტიანია, უფრო დარტყმას ადვილად ხრაპავს. ანუ ესო ერთი ფლიანი რკინის გაყოფილიყო გაკეთებული, აი ეს. ხმლის მოხუდრის დროს პირდაპირ ხელში დაგარტყავდა მარჯაში, მაგრამ რახან ესეთი ამორტიზატორი. სხვადასხვა, ხო, ამორტიზატორია ეგ ბულებრივი, ანუ ხელოვნური ბულ გაკეთებული, დარტყმის დროს ამას ჩაეყლაპა დარტყმა და ისეთი მაგარი დარტყმა გამოსულიყო ამაზე. თორე, ნუ ვინც არის ჩაუხედა უთო და რაღა იწვალეს, აიღო თლიანი რკინა და დაეკეთებინა და ეს სახელი, მაგრამ არა. ცხოვრება მაჩვენა, რომ აი ესეთი კონსტრუქცია მრავალ სეგმენტიანი და მრავალ შრეიანი, სხვათაშორის ჯავშან ჟილეტების მაგპრინციპზე კეთდება რაღაცა ნივთიერება. შეიძლება ნაჭერი იყოს დაპრესილი ძალიან ბევრი და მოხუდრის დროს ამხელა ტყვიის დარტყმას ხლაპავს. აი ესეც რაღაცა მაგდაგვარი მიგნება ესეთი მრავალ სეგმენტიანი ფარი. აი თვითონ კონსტრუქციასთან დაკავშირებით რას მინდოდა მეთქვა. მაგრამ რაღაცა შეიძლება რელიგიური სიმბოლოებიც ყოფილიყო, ხო ალბათ ფარზე დატანა. ნუ არქაული რაღაც შეიძლება იყოს ჩადებული ამ ზის დისკოს აღნიშნავ და მე ამას, მაგრამ ის უფრო პრაქტიკა მიიყვანდა ალბათ ამ დონეზე. ძალიან დიდი მადლობა. სხვა ფარებზე და სხვა ტიპის ფარებზე არსებობს ასევე რაჭული, ეს ვანული ფარები, რომელიც არის წარმოდგენილი მუზეუმში. შემდეგ გადაცემებში იმედია ინტერესი იქნება, დაალაიქეთ, გამომიწერეთ არხი, Facebook გვერდიც იქნება, მსგავსი. გავაკეთეთ მაგასაც და ძალიან დიდი მადლობა, რომ გვიყურებთ. ძალიან არ გვაკრიტიკებთ, იმიტომ რომ ჩვენი მხრიდან ონლაინ სივრცეში პირველი მცდელობაა. ცხრა Discovery-ს ნუ შეგვადარეთ. მე სულ მაგას ვიშავ, იმიტომ რომ რაც შეიძლება გადაღების რასაშუალებებიც აქვს და ყოველგვარი ფინანსების გარეშე ვცდილობთ პოპულარიზაცია, გავუკეთოთ ქართულ ტრადიციებს, იარაღს და ეთნოგრაფიას. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, გვიყურეთ და გამომიწერეთ. კარგად ზანდებით.